შტატები, მიესალმება რას რა თქმა უნდა ყველა. რთულია კომენტარის გაკეთება, როდესაც გამოდის საცურაოდ ფელფსი. ადრიანე ფელფსი, ჯონას და ლოხტე, რა, ლოხტე და მაიკლ ფელფსი. ნაკრებში როგორ გინდა ხო მათი დამარცხება. ფრანგები. ათაც აქვთ პრეტენზია. ლეო, ჟილო, ლეფერი და ეგნე, რომელიც ნახეთ სულ ცოტა ხნის წინ. ბელგიელები, ბელგიელებს ძალიან კარგი ფეხბურთის ნაკრები ყავთ. სურვაშიც თუ ასევე კარგები არიან, დეკონიკი, ერენცი, ვანუშე და მეხი ვერ დავინახე, მაგრამ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. და იტალიელები გამოვლენ მერვე ბილიკზე, ტრადიციულად არიან 8 საუკეთესო ნაკრებს შორის. იტალიელი სპორტსმენები დოტო, როსი, სანტუჩი და მანინი, ასეთია მათი შემადგენლობა. ნახოთ, რა თქმა უნდა, ოლიმპიური და მსოფლიო რეკორდი ეკუთვნით ამერიკელებს, დაამყარეს ეს რეკორდი მათ ჩინეთში, ბეიჯინგში 2008 წლის 11 აგვისტოს და ამ რეკორდის დრო არის 3:08:24. შეძლებენ თუ არა მის გაუმჯობესებას შეერთებული შტატების წარმომადგენლები, ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. ნერვიულობს, ფელფსი არ არის ის იდეალურ ფორმაში, მაგრამ 100 მეტრის გაცურვა თავისუფალი ყაიდით ყოველთვის შეუძლია. სულ რომ 20 წლის მერე მოუწიოს ამის გაკეთება. ძალიან საინტერესო სტარტი გველის წინ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დისტანცია სპორტის ამსახველობაში. სატყოფნა სრული. სტარტი! ცოტა დაიგვიანა იტალიელმა წალში ჩასვლა, მაგრამ არ აუშავს. გამაგერეთ ეს ძალიან კარგად გააკეთეს როგორც ამერიკელებმა, ასევე ავსტრალიელებმა. ნახოთ, პირველი 50 მეტრი. ერთხმად ამერიკელები პირველ ადგილზე არიან, სამხრეთ აფრიკელები მეორეზე, ყოჩა. ჯერჯერობით მაგარი ბრძოლაა. აქ უპირატესობა გუნჩმა მოუყვა, რა თქმა უნდა, ლოხტემ და ფელფსმა. თოთხმეტ მეასეც უგებენ ავსტრალიელებს. ამერიკელები, ფრანგები მესამე ადგილზე არიან, 24 მეასები ჩამორჩენა, არაფერი არ არის. ას 50 მეტრი. ძალიან თანაბარი ბრძოლაა, ე ოდნავ ახლა წინა იჭრნენ ამერიკელები. ოდნავ არ ითვლება. მეორე და მესამე ადგილისთვის გაცხარებულია. ორთა ბრძოლა არის სამთა ბრძოლა. ოქოქია ამას, რომ სამ გუნდს ეკლაშა აქვს პრეტენზია. წარმატების მიხედვით, აი ამერიკელთა შემადგენლობაში საერთო შავკანიანი სპორტსმენიც, ჯონეს ბულენი, რომელმაც მესამე მაიღო სტარტი 28 წლის ძალიან გამოცდილმა სპორტსმენმა. ახეთ როგორ მომატა. მაგრამ აი მეორე 50 მეტრზე მას ამოეწიენ აშკარად. ძალა მაინც არ იყო, 28 წელი აღარ არის ხუმრობა. მაგრამ მსოფლიო რეკორდის დროს ნახეთ, მისდევენ ამერიკელები, ჯერჯერობით ვერ უსწრებენ. და წავიდა უკანასკნელი მეოთხე სპორტსმენი, ფორსები რაიან ლოხტეა მეოთხე ნომრად. ან უნდა მოუტანოს გამარჯვება ამერიკელებს. ასეა გათვლილი, მაგრამ ხედავთ, რომ სხვები ასე არ ფიქრობენ. მაგალითად ფრანგები, რომლებიც აქვე არიან, 30 მეასებია მათი ჩამორჩენა და სავსების შესაძლებელია მათ მოახერხონ კონკურენცია, გაუწიონ ამერიკელებს ბოლოს და ბოლოს
ამ დისტანციაზე. იბატონო მოუმატა ძალიან ფრანგმა. ძალიან მოუმატა. შეიძლება სენსაცია შედგეს. ოიგეს ფრანგები იგებენ ესაფეტას. იბატონო, პირველ ადგილზე გავიდნენ ფრანგები, მეორეზე ამერიკელები, მესამეზე რუსები. აი ასე. არ არის ფორმაში ფელფსი. თლიანად ნაკრები ვერ ბრწინავს. სამაგიეროდ ამას აკეთებს.